მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Clash of Clans და სანამ დავიწყებ თამაშს, მინდა გთხოვოთ, რომ ავიყვანოთ ეს ვიდეო 1000 ლაიქზე. წინა ვიდეო ვერ ავიდა 1000 ლაიქზე სამწუხაროდ და გპირდებით Clash Royale-ის მოყვარულებს, რაც მალე ავა ეს ვიდეო 1000 ლაიქზე, მით მალე დავდებ Clash Royale-ის ვიდეოს, სადაც ვაგროვებ ჩესტებს და გავაკეთებ მაგარი ჩესტების ოპენინგს, ორი მაგიკალი და ორი ჯაიანტ ჩესტი. გამერწმებით, საკმაოდ კაი ჩესტ ოპენინგი გამოვა, ასე რომ ამიყვანოთ ეს ვიდეო 1000 ლაიქზე. ხო, რვაში მაქვს ბანკეტი, ხვალე, ასე რომ გთხოვოთ ცოტა მომასუნთქოთ და გავაგრძელებ ვიდეოების გადაღებას, ასე რომ მოდით დავიწყოთ ვიდეო. Ну, დავიწყოთ Clash of Clans-ის თამაში, როგორც ხედავთ, საკმაოდ გავაძლიერე ჩემი Clash of Clans-ის ბაზა. წინასთან შედარებით ვიდეო რომელიც იყო საკმაოდ გაძლიერებულია, ასევე ტროფეებიც გავაძლიერე და როგორც ვიცი, ყავს Baby Dragon-ი მეხუთე ლეველზე, ნახოთ, ასეც არის კი და მეექვსეზე უნდა გადავიყვანო, შევაგროვებ 360000 ელექსის. გავაკეთოთ შეტევა და იმედია მოვიგებთ. Ну, აქ რა დაგჭირდება? Baby Dragon-ით არ ამგონია ავიღოთ ეს 3 სტარზე თუ 2 სტარზე და მირჩევნია სუყელა მყავდეს ბარბარიანები, გადავცვალოთ, ასეც არის მირჩევნია მერველელზე მყავს და საკმაოდ ძლიერები არიან. მოდით ზევითა მხრიდან შეუტიოთ, გავასუფთავოთ ეს შენობები და შემდეგ შეუშვებთ Town Hall-ზე. ასეც არის, გავასუფთავეთ, თითქმის გავასუფთავეთ და იმედია ახლა შევნენ კი, შედიან უკვე Town Hall-ზე და ნახოთ რა იქნება. Ну, აქ კიდე შეუშვათ, დავახმაროთ, მაგრამ სულ არ გვინდა შეშვება, იმიტომ რომ ყავდეს. აა, რა იყო ეს? აუ, მოგიკლა, ყველა ელიტ ბარბარიანები, ელიტი რაღა იყო, ბარბარიანები და ნახოთ შეუშვათ კიდე და მგონებს უნდა აიღონ, ხო? ასეც არის, მშვენიერია, ავიღეთ ეს Town Hall-ი და ახლა გჭირდება, რომ ავწეთ 50%, იმიტომ რომ აა, მოგცეს ორი სტარი. ასეც არის და დავსვათ ეს ორი ცალი ბარბარიანი აქეთ ამხარეს და ქვემოთ დავსვათ კიდევ ერთი. და ავიღეთ 61%-ზე. ძალიან კარგი მშვენიერია, მიხარია და არ ვიცი, რამდენად მოიგებს ჩვენი მოწინააღმდეგე და აიღებს 61%-ზე მეც, მაგრამ დაველოდოთ და ვნახოთ რა იქნება. 80000 გვაძლევს ბონუს ერთ მოგებაზე და 3 მოგების შემდეგ გვაძლევს 110000, რაც საკმაოდ კარგია და მშვენიერია დამერწმუნებით. Ну, ერთ-ერთი მინუსია, იმიტომ რომ ეს ანუ უნდა უცადო ამ სამ შეტევას, როდესაც გააკეთებ, უნდა უცადო რომ ახალი შეტევები წამოიწყო და მოგემატოს ფული. ეს არის ერთ-ერთი მინუსი, რა ვიცი, იმედია გამოასწორებენ, იმიტომ რომ ძალიან დიდია პაუზა. Და რა ვიცი, ეს არის ჩემი მეორე ბაზა, რომელიც არის საკმაოდ სუსტი და ვნახოთ, მოიგეთ ვიქტორი 80000-ზე დაგვემატა. Ну, დავიწყოთ ახლა ყურება, როგორ შეგვიტია და რა გააკეთა. როგორც ხედავთ, გამოიყენა ჯაიანტი, ასევე სკელეტონები და ასევე გამოიყენა ბარბარიანები. და ნახოთ, როგორ დაიწყო. აქ განადგურა ერთი შენობა, კამპი განადგურა და ასევე შემოუშვა აქ ჯაიანტები. და რაკნა, არ ვიცი, როგორ აიღო და რა იყო Town Hall-ი, აიღო როგორც ხედავთ, აიღებდა რა თქმა უნდა. კი, აიღო და აქ უნდა აფეთქდეს ბომბი, როგორც ვიცი. კი, აფეთქდა. და აიღო 50%-ზე ბოლოს. კი, აუღია 50%-ზე და 2 სტარზე აიღო, მაგრამ მაინც ვერ მოგიგო. Ну, გავაკეთოთ მეორე შეტევა. აქ გავაკეთოთ ბუსტიც, ასევე რომ მალე გამოვიდეს ჩვენი ჯარი და გავაკეთოთ შეტევა. მშვენიერია, ეს Clock Tower-ი მაქვს 10 წუთზე დაყენებული, იმიტომ რომ გავაძლიერე მესამე ლეველზე და 10 წუთი არის ბუსტი. Ну, აქ შეგვიძლია შეუტიოთ Baby Dragon-ებით. და რავი, ცადოთ მაინც გამოიყენოთ Baby Dragon-ები, იმიტომ რომ არის მეხუთე ლეველზე და საკმაოდ ძლიერები არიან. მოდით გადავცვალოთ სუყელა და გვეყოლება 8 Baby Dragon-ი, რაც ძალიან მაგარია და დავიწყოთ შეტევა. მოდით აქეთ ამ ხრიდან, კი, როგორ გითხრათ, მარჯვენა ხრიდან და როგორც ხედავთ, აქვთ თავიდან range-ი, range spell-ი ასევე არიან გაძლიერებულები და რა ვიცი, იმედია ავიღებთ 2 star-ზე მაინც, იმიტომ რომ მოვიგოთ ეს შეტევა. ძალიან კარგად მიდიან Baby Dragon-ები, ჯერჯერობით, ჯერჯერობით. ეს ცალი Archer Tower-ი გავანადგურეთ, ასეც არის და ეხა გვჭირდება რომ გავანადგუროთ ის მეორე Archer Tower-ი და იმედია ის Baby Dragon-ი მოკლავს. რამდენი Baby Dragon-ია? 1 2 3 4 5 6, მაგრამ მალე მოკვდება და დაგვრჩა 4. კი, 4 Baby Dragon-ი მშვენიერია, ავიღეთ 2 star-ზე 100%-იანი
და ნახოთ თუ მიაღწევენ და განადგურებენ. აუ რა ქვია მაგას აერში რო ისვრის დამავიწყდა და აქვე ამოვიდა Tesla-ც და ნახოთ შეიძლება ავიღოთ 3%-ზე. 3%-ზე კი არა სამოვარსკვლავზე 3% რაღა იყო და კი გონებს ავიღებთ. Ramagari, how you get some worse clothes? How you get Chenier, Zalian Kaki, Esenigana, Dureva, that count the old Suchi Muas, Revensuquela, Arebas, Dasem in the Galabarago Tramazin. A Rogot Qui, Hualemax, Palget, E. Wetstebi, Gadawiro, Patara, Logi Magram, Chemi Telephone, Taragonia, Gadawiro, Gueroleva, Gadam Rebi, Is Gadai Rebsta, Shevdeg, Me Amo Reb, Magedan, Wetstebi, Aruits, Rasuza, Rasas, my Chemok Tower, the Gachonet. Როგორი იყო ჩემი ბანკეტი და ასე შემდეგ ისე არ დაგტოვებთ რა თქმა უნდა და გთხოვთ რავი მოთმინება იქონიოთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ვართ უკვე 5000-ზე მეტი რა თქმა უნდა ვიცით რომ გინდათ რომ გადავიღო ბევრი და ბევრი ვიდეოები მაგრამ ფიზიკურად არ შემიძლია იმიტომ რომ სულ რაღაც ერთი თვეც აღარ დარჩა მაქვს ეროვნულები იმედია ეროვნულებზეც ცოტა დამასწრით რომ გადავიღო ანუ ჩავაბარო გამოცდები და შემდეგ გადავიღებ რა თქმა უნდა ვიდეოებს და ავიღეთ 100%-ზე. შენიერია ძალიან კარგი Baby Dragon. გენაცვალეთ, ჯიგრები ხართ. სამოვარსკვლავზე რა თქმა უნდა მოიგებდით 90000 მოგცა და აქ ვერ გავაძლიერებთ. Baby Dragon-ს არ ამგონია, მაგრამ დაუყუროთ ჩეტევას რა ქნა და როგორ ქნა. მანაც გამოიყენა აქ ბარბარიანები და აქ ალბათ ბომბთოვერმა აუფეთქა ბარბარიანები და ასეც არის. ერთ ვარსკვლავზეც ვერ აღვიღო. ნახოთ აქ რისი გაძლიერება შეგვიძლია? აი ვერ ვაძლიერებთ Baby Dragon-ს რაც სამწუხაროა. მოდით გავაძლიეროთ აი ეს Gold-ის შემნახველი მოწყობილობა და ასეც არის და მოდით გავაკეთოთ კიდევ ერთი შეტევა და ვნახოთ რა იქნება. Ну, ახაც შეგვიძლია ავიღოთ სამსტარზე, როგორც ხედავთ. ოღონდ უნდა შევტიოთ მარცხენა მხრიდან და ეს როვე Dragon-ი უნდა შევიდეს ბაზაში. Რავი, გავაკეთოთ მოდით შეტევა და შევიყვანოთ სუყელა Dragon-ი და იმედია ავიღებთ 3 სტარზე. კი, წესით უნდა ავიღოთ 3 სტარზე, რა საკვირველია, იმიტომ რომ მარტო არის დარჩენილი. არც ერთოუერები Tesla ძლიერდება და რა თქმა უნდა damage-ს არ მოგვაყენებს და კი, უნდა ავიღოთ რა თქმა უნდა 3 ვარსკვლავზე. ძალიან დამევასა ახალი update-ი, ანუ თითქმის ყოველ დღე შევდივარ და ვთამაშობ Clash of Clans. Და რა ვიცი, მინდა რომ ავიდე ტოპებში, საქართველოსში მაინც და არ მოვეშვები რა თქმა უნდა მის თამაშ. იმედია Clash Royale-ის მოყვარულები არ დამიწერთ dislikes, იმიტომ რომ წინაზე იყო ბევრი კომენტარი, ო, შერახან იღებ Clash of Clans, მე ვარ Clash Royale-ის მოყვარული, dislike-ი შენ. არა, გთხოვთ ასე არ იყოს, თუ არ მოგწოთ თამაში და არ მოგეწონათ შეტევა, უბრალოდ არ თუნდაც არ დააწერთ like-ის ნიშანს. Და თოთ არ დააწერთ მაგის გულაზე რომ თქვენ გინდათ რომ Clash Royale გადავიღო მაგის გულაზე არ დააწერთ dislikes. თუ არ მოგეწონათ ვიდეო რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში დააჭირეთ dislikes რა თქმა უნდა და ავიღეთ ესეც 3 ვარსკვლავზე. ძალიან კარგია, მშვენიერია Baby Dragon-ი. გაძლიერეთ მეგობრებო, არ ინანებთ როგორც ხედავთ, არის საკმაოდ ძლიერი. მინდა რომ ავიყვანო მერვე ლეველზე და მერვე ლეველზე ძალიან ძლიერები იქნება. დამერწმუნეთ 120000 მოგცა, 300000 გვაქვს გოლდი და რა ვიცი 269000 გვაქვს ეს აუ ერა ვერ გავაძლიერებ Baby Dragon-ს მაგრამ აუცილებლად შევაგროვებ და შემდეგში გავაძლიერებ. Ну გავაკეთეთ მოდით კიდევ ერთი შეტევა და ნახოთ რა იქნება. ამ შემთხვევაში გამოგვადგება ბარბარიანები, როგორც ვიცი, კი, ბარბარიანები გამოგვადგება. გადავცვალოთ უყველა ბარბარიანზე და შეუტიოთ და იმედია ავიღებთ 2 სტარზე, 3 სტარზე არ ამგონია ავიღოთ, მაგრამ იმედია ავიღებთ 2 სტარზე. Ну, აქ შესასვლელში ელაგება სხვა რაღაც მახეები, ამიტომ თითო-თითო შეუშვათ, აი როგორც ხედავთ, რამდენი რაღაც საულაგია. და აქ უნდა აფეთქდეს ბომბთოვერი. კი, ასეც არის და ახლა შეგვიძლია შეუშვათ ძალიან ბევრი ბარბარიანი და უნდა ავიღოთ წესით და რიგით ეს თონჰალი ასეც არის ავიღეთ და უნდა ავიღოთ 2 სტარზე. კი, უნდა ავიღოთ, ავიღეთ. შენიერია ძალიან კარგი მიხარია. საკმაოდ კარგი შეტევები გავაკეთეთ იმედია მოგეწონებათ, იმიტომ რომ აღირდა ყურება. ყველა შეტევა მოვიგეთ, ეს იყო ბოლო შეტევა. რა ვიცი, კაი შეტევა იყო, მოვიგეთ რა, ჯერ არ ვიცი, მოვიგეთ თუ არა, იმიტომ რომ ძალიან კი, მოვიგეთ.
ერთ სტარზე წერა ვიღო, ძალიან იშვიათად იღებენ ორ სტარზე და რა ვიცი. ნახოთ ხა მე რამდენი ადგილას ვარ საქართველოში, ეს ჩვენი სპინერი. და ნახოთ მე რამდენი ადგილას ვარ, აი 193 ადგილას ვარ და გპირდებით რომ ავალ ტოპ 100-ში და ტოპ 10-ში მაინც. იმიტომ რომ საკმაოდ უნდა მივხედო ამ ბაზას და ვეცდები კაი შეტევები გავაკეთო, რა ვიცი. დღეისათვის ძლეს იყო. საკმაოდ დიდი ვიდეო გამოვიდა. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეოები და რა ვიცი, ამ თქვენცით და მომავალ შეხვედრამდე.